მოგესალმებით მეგობრებო, მე გასწორით ეხლა როგორ უნდა უყუროთ ვიდეოებ და მუსიკებ რეკლამის გარეშე. YouTube Premium-ით საჭირო არა. ერთ სიტყვით შევდივართ Google com-ში, ვწერთ onesetofficial.com. გადაგვიყვანს ამ საიტზე. შემდეგ ვაძლევთ install now ინსტალაციას. ჩამოტვირთვას. შემდეგ გავხსნით აპლიკაციას. ველოდებით დაინსტალდეს. როგორც კი დაინსტალდება ჩვენი აპლიკაცია, შევდივართ აპლიკაციაში. შემდეგ მოგთხოვს, რომ შევალთ აპლიკაციაში, მოგთხოვს განახლებას. ახალი ვერსია რო დაყენდეს, გავანახლებ და დაგიბრუნდებით. განახლდა ჩვენი აპლიკაცია. აპლიკაცია განახლებულია. შევდივართ ისევ აპლიკაციაში. ისევ აპლიკაციაში შევდივართ. ბოდიში ცოტა ჭედავს. რა შევალთ აპლიკაციაში, გადავალთ აქაუნტზე. შევიყვანთ ჩვენ მონაცემებს. შევიყვან მონაცემებს და დაგიბრუნდებით. აგ მეგობრებო, შემდეგ ნებისმიერ რა შევიყვანთ ჩვენ აქაუნტს YouTube-ზე რაც გვაქვს, ნებისმიერ რამეს შეგიძლიათ უყუროთ რეკლამის გარეშე. რეკლამას საერთოდ არ მოგთხოვთ, მაგალითად გინდ ვიდეოები უყუროთ, გინდ მუსიკები უსმინოთ, მაინც არ რეკლამები საერთოდ არ მოგიგდებთ. მადლობა ნახვამდის.